არ მაინტერესებს. მაჰიდევრან სულთანი ჩემი მსახურების ბედს ვერ გადაწყვეტს. უფლება არ აქვს. ისეთებიც არიან, ვინც არ გემსახურებათ. სულთანო, ძირითადად ჰარემის ქალქვებს უშვებს. ამათ ხელი არ ახლოს ნიგარ, თორემ მთელ ჰარემს თავზე დავამხობ. გულაღაც წაიყვანეს, სულთანო. სასახლიდან გაგდებას უპირებს. მაგას ვასწავლი ჭკუას. არა სულთანო, ვინ ხარ, რომ შესვლას მიკრძალავ? აქ დაელოდეთ სულთანო, ლოდინს არ ვაპირებ, გაიწიე. რა მოხდა ჰიურემ? რა მაგახელვა? მეკითხები კიდეც? შენ ჩემი მსახურების გაგზავნის უფლება ვინ მოგცა? ბეჭედი ჩემს ხელშია. უფლება მაქვს ჰარემთან დაკავშირებული გადაწყვეტილება მე მივიღო. რავალდებული ვარ შენ კითხო. შენ ჰარემის კი არა. ჩემი მართვა გინდა. ერთ დროს ამას დედა სულთანიც ცდილობდა, მაგრამ ვერაფერს მიაღწია. იცი რატომ? იმიტომ რომ მე მონა კი არა, სულთან სულეიმანის კანონიერი მეუღლე ვარ. მე მხოლოდ ჩემს მბრძანებელს ვემორჩილები. ჰარემის წესებს ყველა ემორჩილება ჰიურემ. ამას ვერავინ შეცვლის. მე შევცვლი მაჰიდევრან და თუ ძალა გეყოფა, ხელი შემიშალე.